ისე შეგვიძლია უბრალოდ ეს ზონებად გავაკეთო. თქვენ შეგიძლიათ გააფერადოთ, შეგიძლიათ დავშოთ ესე კონტურებით დახატოთ. აი ეგ დავიწყებ ამის დახატვასაც. ესე აქაც მექნება ესეთი ფერი. თუ რამე გამომრჩადა, დავშოთ ვიპასუხოთ კომენტარებს. ნუ ამ მეპატიება პირველი ლაივი არის, შემდეგ ლაივზე უფრო მეტი მეწოდინება. აი საერთო ბუშტის მარტივად ამას დავხატავ ეგ. ესე თოკებს. ესე ჩემი ცუგა იქეთ წკმუტუნებს, ძალიან უნდა მოსვლა, მაგრამ რომ მოვიყვანო დამახტება აქ და პირდაპირ ხელს შემიშლის ხატვაში. ესე მე აუცილებლად გაგაცნობთ ჩემს მაილოს. ეს პიჩ დავხატოთ მები. სამწუხაროდ არ მაქვს შავი მარკერი, აი ესეთი აღმოვაჩინე თუ იმუშავა. მუშაობს ძალიან კარგი. ცოტა კონტურებს შევიტან, მესეც სუბუ კონტურებს. თვალებს მუქად გავაფერადებ. თავიდანვე იქნება ესეთი ეფექტური და შიგნით დავტოვებ თვალებს ბლიკებს, ანუ თეთრ წერტილებს. ცოტა შეგიძლიათ კორექტორითაც თეთრ წერტილები დაუსვათ და ძალიან კარგად, ასე ვთქვათ, კარგი გამომეტყველებას მიიღებს. აი გოგოსაც გავუფერადებ ესე თვალებს და აი როგორც ხედავთ, სამწუხაროდ ვიდეოს აქ ვერ ვაახლოვებ. აი თეთრი ბლიკი დავტოვე თვალში. ხო ხედავთ თეთრ წერტილს? ეგ არის უკვე ბლიკი. ეგაც დავხატავ. თუ რამე შეკითხვები გაქვთ, შეგიძლიათ მომწეროთ. აი ხო დავიწყე უკვე კომენტარების კითხვა. ხედავ კომენტარებს. ნიკა გამარჯობა. დიდი მადლობა. ვეღარ დავინახე სახელი, ვეღარ მოასწარი, ან თან ხატვა და თან კითხვა არ გამომდის. მე უფრო გაგცემთ პასუხებს, ჩავუჯდები ასე ვთქვათ კომენტარებს. დავხატავ. მე ძალიან სქელი თავი აქვს ამ ფონო მასტერს და ვეცდები რომ ეს ტუჩები უფრო ლამაზად და ნუ პრინციპში არც ვარ გას პოსტერი გადავაგდოთ არ ხატავს. ამ საჭიროება წითელი ფლომასტერი და რადგან არ მაქვს, დავხატოთ ვარდისფერი. აი ესე ტუჩები. Ну, бица ცოტას გაუფერადებ. ხო, რაღაც საყარელი სახეებით გამოვიდნენ. გოგოს რაფერთმები დავხატო, აბა ეხლა მითხარით, თქვენ მე ია სამის ფერი, ყვითელი, ნარინჯისფერი, ცისფერი თუ მწვანე. დაუდები თქვენს აზრს, თქვენი ფერები მითხარით ბავშვებო, რა ფერის თქვენი დაუხატო გოგოს? ყვითელი ნასტაფილოსფერი. ნარინჯისფერი, ყვითელი, მეორე ხმა ყვითელი. მარიტა, შენი ხმა? რა ყვითელი იყოს? ყვითელი, ანუ სამი ხმა მაქვს ყვითელი. აჰა, ანუ ყვითელი თმები. ყვითელი ან ლურჯი? აჰა, ანუ ყვითელმა უფრო მეტი მიიღო. კარგი, დავხატოთ ყვითელი თმები. სხვა შორის მეც ყვითელი უფრო მინდოდა. აი ხა რა ხდება, როდესაც ფანქრითაი დახატული ნამუშევარი და ზემო ფლომასტერს გადავატარებ, აუცილებლად უნდა იყოს შიდა ფენა ფანქრის წაშლილი, იმიტომ რომ ეს გადადის ფლომასტერით და შავდება. ამიტომ, ვინც არიცით, იცოდეთ, რომ კარგად წაშალეთ ხოლმე ფანქრის ნაკვალევი. ესე, აქეთაც ესე დავხატავ. აი ხა სახესთან წავუშნი ამ ზედმეტ ხაზებს, რომ ეს გოგოს ლამაზი სახე კარგად გამოჩდეს. ესე და ნუ ჯობია რომ ფუნჯით გადააყაროთ ხოლმე ნაფხშვენები, რომ არ გაიმუროს. დავხატოთ. აი ესეთი ბაფთები. ესე მარტოს ვარდისფერი უნდოდა, მაგრამ მე რატომაც ვარჩიე ლურჯი. და ეხა სახე მინდა რომ რაღაც დავფარო უფრო ისეთ ფერში, სახის ფერში რომ იყოს. აი პასტელებს აღმომაჩნდა. აქედან ავარჩევ ეხლა აი პასტელს, აი ესეთ ფერის პასტელი.
ასე ვთქვათ, მარტივად ვთქვათ, სახისფერი შეგიძლიათ დამოფოლო მე ხატვაზე ვიღებიდავს. დაფოლოებასთან დაკავშირებით მინდა ერთ კომენტარი გავაკეთო. არავის არ ვაფოლოებ, იმიტომ რომ TikTok-ზე რომ შემოვდივარ, მე მაქვს ხოლმე ძალიან ბევრი, ანუ მქონდა წინაზე TikTok-ი და მიხდებოდა დაფოლოებულები და უბრალოდ შემოვდივარ მარტო იმისთვის, რომ ჩემი ვიდეოები გაგიზიაროთ და გასწავლოთ ხატვა და თან მე ზოგჯერ თუ ვინმე გამომრჩა და ვერ დავაფოლოვე, წინ ხომ მე ბავშვს ამიტომ გადავწყვეტ მივიღე ესეთ გადაწყვეტილება, რომ არავის არ ვაფოლოებ საერთოდ. Да, ну равис, ну гецқинебат. ესე, ანუ იმისთვის არ მაქვს TikTok-ი, რომ უბრალოდ დამაფოლოვე, გთხოვ დაგაფოლოვებისთვის არ მაქვს TikTok-ი, უბრალოდ მინდა რომ ჩემი გამოცდილება გაგიზიაროთ, ვისაც რაღაც სურვილი გაქვთ დაგახატინოთ. Ну, ეს არის ჩემი ამოცანა TikTok-ზე ყოფნის, ასე ვთქვათ. არაფერს ძლიზი შემოკარგო. Моклет ესე, გავაფერადოთ. ეს სახისფერი, ვინც გუაშებს ხატავთ, შეგიძლიათ რომ მიიღოთ უკვე. ანუ ეს საფერი მაქვს და მიიღება შეიძლება ამ ფერის. ვისაც დაგაინტერესებთ, კომენტარში სახით დამიწერეთ, აუცილებლად გეტყვით. და ეხა იქ თვალებზეც გადავიაროთ ცოტა ესე. ცოტა ოდნავ კონტურს შემოვატარებ. ესე. აი და მიჩდილო. და ეხა ჩავაცმევ. ატანსაც მელს. აი, ჩავაცოთ ფუანე. ესე ფუანე გოგოს. მე მგონი რა საყვარელი გოგო ბიჭი გამოვიდა. ესე. ისაც ჩავაცვათ, ეხა რაღაც ცოტა ისეთი ფერი, რომ უფრო იყვიროს და აი ეხა ამისთვის გადავწყვეტე წითელი ფერი პასტელით გავაფერადებ. იმიტომ რომ წითელი ფერი სხვაგან არ მაქვს, უი კისერი გადავიარე კისერზე, მაგრამ ნუ არაუშავს თვითონ ესეთი საცვია. ესე. აი წითელი ფერი უფრო გამოიკვეთა, ანუ ბიჭი. აი ეს ვერ ხვდები ხოლმე, რატომ მაქვს ჩართვები ლაივის დროს გავარკვევ. ესე მაპატიეთ ფორმებო რაღაცები რო არ ვიცი. აკაც გაუფერადოთ ყორი და ეხლა გადავალ უკვე კალათის დახატვაზე. კალათა უნდა დავხატო ისეთ ფერში, რომ ანუ ასე ვთქვათ, არ შეჭამოს ასფერი და ანუ იყოს უფრო ნეიტრალური ფერი. ანუ ძალიან არ იყვიროს მარტივით, რო ვთქვა, კალათა იყოს თავისთვის. ამიტომ გავაფერადებ აი ესე ოხრა ტონალობაში. ესე. ესე. აი ესე და ამოხრა ტონალობას დავხატავ. ესე ყავისფერი. ზოლებს. ხაზებს. და აი ეს პრინციპში ამას დავხატავ აი შავად. ეს ჩამოკიდებული სიმძიმეები რაც ჭირდება საჰაერო ბუშს. აუცილებლად. ესე. აკეთოთ. აი ცოტა ხელები კარგად არ ჩანს. აკვეთდები. კისერი ჩავამატო, მაგრამ აღარ გამოდის, ნუ ცოტა გამოვიდა, არაუშავს. ხო, აი ცოტა დაეთყო. გოგოს ყური და ეხლა დავხატა ვარდს და ვარდი მექნება აი ესეთი ვარდისფერი. აი ნახეთ უბრალოდ ესე დავხატავ გვალბურთს. ცოტა შევიტან წითელ ტონებსაც, აი ესე. ცოტა შევიტან ლურჯ ტონებსაც, აი ესე ზოლებად. აი ესე ჩვენი ვარდი და დავხატოთ მწვანე ფოთლები. საბოლოოდ გავაფერადებ ირგვლივ აი ესეთი ასე ვთქვათ მალინისფერით გამოგონილი ფერი, ანუ სახელწოდება თვითონ ესეთი რაღაც მალინისფერი. და ეს მექნება ესე გულები. შეგვიძლია ესე წერტილებით დავსვათ, უფრო ზღაპრული გამოდის. ესე. ესე. და ნუ რა თქმა უნდა საბოლოოდ მივაწერ ჩემს ინიციალებს. ეს ვ აღარ დამეტია. ძალიან გამიხარდა, მოკლედ ვისი ამონი ამ ლაივით, რომ შემომიერთეთ და ვიკონტაქტეთ თქვენთან. აუცილებლად დამიწერეთ თქვენი კომენტარები, რა ნახატებზე გავაკეთე ხოლმე ვიდეოები, მაგრამ ჯერ უნდა ამოვწუროა ეს ლაივის თემები, რადგან ძალიან დიდი ინსპირაცია მომიტანა. ძალიან მომწონს და შემდეგ ლაივს აუცილებლად წინასწარ დავაანონსებ, შეგატყობინებთ როდის იქნება და გავხსნი უკვე შემდეგ საღი რეზინას. ეხლა დავითვლი რამდენი საღი რეზინი მაქვს. რომ დაახლოებით ვიცოდე რამდენი უნდა დავხატო ამ საღეჭ რეზინის მიხედვით.
სამი 4 5 6 7 8 9 10 11 12 საღაჭე რეზინი მაქვს. დღეს ამით გემშვიდობებით. ესე ჩვენი ნახატი, ვინც დახატოთ გავს ნახატს, გამომგზავნოთ თქვენი ნამუშევრები უკვე Facebook-ის მისამართზე, რომელიც მითითებული მაქვს ჩემი TikTok-ის ბიოგრაფიაში. დღეს ამით გემშვიდობებით ბავშვებო. ყველანი მიყვარხართ ძალიან, მომავალ შეხვედრამდე.